გამარჯობათ, ჩემო არხის მაყურებლებო, მოგესალმებით და დღეს დავიწყებ გასვლას, ანუ შემოგთავაზებთ Let's Play-ს თამაშისა, ულამაზესი თამაშისა, რომელსაც ჰქვია Witcher 3. მე მგონი მოგეწონებათ, იმიტომ რომ არის ძალიან მაგარი თამაში, ძალიან აზრიანი თამაში. შევეცდები მაქსიმალურად გადაგითარგმნოთ, ანუ ეს თამაში ძალიან ბევრმა ვერ ითამაშა, იმიტომ რომ უმეტესობას კომპიუტერმა ვერ გაუკაჩა, იმიტომ რომ უნდა ძალიან ძლიერი კომპიუტერი. ანუ ვიდეო დაფა უნდა თითქმის ტოპ სეგმენტის. ზოგმა ვერ ითამაშა, ან არ ითამაშა, იმიტომ რომ ინგლისური და რუსული კარგად არ ესმოდა. ამიტომ მე ვითამაშებ და შევეცდები ყველაფერი გადაგითარგმნოთ. ვითამაშებ ძნელს, ანუ ძალიან ძნელს არ ვითამაშებ, იმიტომ რომ ძალიან ძნელზე უკვე დავხურე და ბევრი ტვინი რო არ ვიჭამო, ვითამაშებ ძნელს. აბუჩენია არ გვინდა. სიმ არ გვინდა. რეკლამა გამოვტოვოთ. თამაში იწყება, რომ ჩვენ ვართ კაერ მორხენში. კაერ მორხენი არის ვეძმაკების სკოლა, ანუ ვიჩერების სკოლა. ეხა მოკლედ გეტყვით თუ ვინ არიან ვიჩერები. ვიჩერები არიან ესეთი ხალხი, ანუ ჯადოქრები, რომლებიც ნადირობენ სხვადასხვა მონსტრებზე, ურჩხულებზე, სულებზე, დემონებზე და ასე შემდეგ. და კაერ მორხენი არის მათი სკოლა, სადაც ადრე იწვრთნებოდნენ ვიჩერები და გადიოდნენ ვიჩერები მუტაციას, ანუ სადაც 10 ბავშვები უნდა ყოფილიყვნენ. თან მოგიყვებით და სულაც არ არის სასაცილო. გადააგდო ეს სკორპიონი. ეს არის ჩვენი ეგრეთ წოდებული შეყვარებული იენიფერი. მე შენი გაღვიძება მინდოდა მხოლოდო. შენ ცირი შეპირდი, რომ მასთან ერთად ამეცადინებო ცირისო, წადი, თორე ვისი მირიო ტვინს გაუბურღავს თავის გრავიურებითო. კაი, მე წავედიო. კაი, პაკაო. ჩაგვზასა. ხო და გავაგრძელებ ხა, რასაც ყვებოდი. ბავშვები მიყავდათ კაერ მორხენის სკოლაში, სადაც ასწავლიდნენ საბრძოლო ხელოვნებას და ბოლოს უნდა გაეარათ გამოცდა, ანუ ესეთი ელექსირებით უნდა გაეარათ გამოცდა. სხვადასხვა ელექსირებს აძლევდნენ და 10-დან თუ 20-დან მხოლოდ 3 ბავშვი ხდებოდა ბოლოს ვეძმაკი, უძლებდა ამ ელექსირების გამოცდას. მაგრამ ეხა ეს სკოლა აღარ ფუნქციონირებს უკვე და დარჩენილები არიან მხოლოდ მასწავლებელი ვესიმირი და 3 ვიჩერი. ერთ-ერთი ვართ ჩვენ, გერალდი. და სხვა დანარჩენებსაც თამაშის გასვლისას გავიცნობთ. ეხა უნდა წავიდეთ ცირისთან. ეხა მოკლედ გეტყვით, ვინ არის ცირი. ცირი არის გოგო, ანუ მეფის შვილი, რომლის ვენებშიც არის მაღალი რასის სისხლი. ანუ და ესეთი მაღალი რასის სისხლის ადამიანებს აქვთ სხვადასხვა შესაძლებლობები. ამიტომ ცირის დიდი საფრთხის წინაშე იყო ცირი ყოველთვის დაბადების დღიდან, იმიტომ რომ მისი მითვისება ყველა სხვადასხვა კლანებს უნდოდათ, იმიტომ რომ გამოეყენებიათ ის გოგო თავის ყველას თავის მიზნებისთვის. ანუ ცირის აქვს სხვადასხვა ბევრი შესაძლებლობები და ის არის ახლა ჩვენთან კაერ მორხენში, ვეძმაკებს ყავს და მას, ანუ ასწავლით სხვადასხვა ხელოვნებას. კარგით, ახლა აქ სანთლის ჩაქრობა არაფერ შუაშია. ნახოთ რა ხდება აქ ოთახში. ხო, ეს იენიფერის ტანსაცმელი არის,
სუ შავ თეთრს იცმევს მარტო ესეთი ტანსაცმელი ევასება აქ რა ხდება ხოლოდ ვერცხლი ანუ ოქროს არ ატარებს ვიპასუხარო მარტო ვერცხლი გაქოვდა ხო იცი ოქროს არ ვატარებო და კიდევ ნახოთ აქ რა ხდება ხომ ვიპოვოთ მე მგონი გასაღები ხო ключ როგორც მასუს სადაც აი აქ ეძებს აქ მთელი წვენი დალიო კიდე რომ მომიტანო ვარს არ ვიტყვი და აი სადაც აქ არის ეს გასაღები თუ არ ვწდები გვაქვს ეს აი მეორე კნოპკას რო ვაჭერთ მაუსისას ვიჩერს აქ აი ესეთი გრძნობას რთავს რის შედეგათაც პოულობს სხვადასხვა ნივთებს ხო ვсё აქ მეტი არაფერი ესეთი არ ხდება გავიხედოთ გარეთ ახლა კაერ მორხენის ტერიტორია დაგათვალიერებინოთ თვითონ თამაში არის ძალიან მაგრა გაკეთებული გრაფიკაც ყველაფერი წავედით ახლა ცირისთან გავაღეთ. ხო, თამაში სერია იქნება დიდი, იმიტომ რომ თამაშიც თვითონ დიდი არის, ალბათ სადღაც 1:50-60 სერია დამჭირდება, რომ გავიდე ბოლომდე, არ ვიცი, ნახოთ, მაგრამ იქნება ძალიან საინტერესო. უყურეთ, ნამდვილად არ მოიწყებთ. ეს არის ვისიმირი ბებერი ვეძმაკი, ან ჩვენი მასწავლებელი. ანუ ბებერი ვეძმაკი ბებერ ვეძმაკს ძინავს და ცირი ალბათ სადღაც დაიმალავ. ცირი პატარა გოგოა ჯერ. ლელთან ავას დავლევ. აი ცირის. ვარჯიშობს. ვისიმირმაც გაიღვიძა. გაიღვიძე მასწერ. აიყო ისეთი მოსაწყენი გაკვეთილები გაქრო შენ თვითონ იძინებო უნდა ესწავლაო გული და ალგულის გარჩევა ერთმანეთისგან ესენი არიან ესეთი მონსტრები რომლებსაც შევხვდებით თამაშის დროს და მივეციო სასწავლებლად რამდენჯერ უთხარი რომ მარტო მომეცადინეობსო, იმიტომ რომ ყოველთვის შეცდომებს თუ ისწავლის მარტო მომეცადინეობითო, ჩაიყვანე ქვედა ეზოშიო, რომ იქ ვავარჯიშოთო. კაი, ახლა შეგვიძლია უპასუხოთ, არ გაბრაზდე და ესე რა ქვია, რას ისქვენითო, რა ქვია, ძალიან რა ქვია, გავათამამეთ. კაი, უთხრათ რომ არ გაბრაზდეს. კაი, არ გაბრაზდე. რა როგორ თუ არ გაუბრაზდა ეს მაიმუნი პატარა ბავში ყველაფერს თავის ჭკუაზე აკეთებს. ოღონდ შენც მაგის გამო არ გიყვარსო? ხო, ურჩხულებს კიდეო, ისე არ უნდა მოეკიდო. თუ უნდაო რომ გახდეს ერთ-ერთი ჩვენგანიო, ყველაფერი უნდა დამიჯეროსო და ისწავლოს ისე როგორც არისო. უყუროთ როგორ ვარჯიშობს ცირი. მიდი ურტყი გოგორებს აკეთებო. ცირი შენ ცირკში არ ახარ მიდიო. ეგრე არა. მოკლედ ტვინს უჭამენ პატარა გოგოს. ა როგორც ხედავთ ძალიან მაგარი არის თვალება ხვეული. სალტო რა თქმა უნდა. მ
რეფლექსები გაქვს ჯერჯერობით სუსტიო. ცირი, ხო, ვეზმაკისთვის შეიძლება კიო, მაგრამ როგორც პატარა გოგოსთვისო შერაგონია. დაგინდობს რომელიმე მონსტრი იმის გამო რომ არ წაიკითხე ციგნი ბოლომდეო? აუ ეს ციგნი ძალიან ის იყო მოსაწყენიო. მაგრამ ეს არ არისო მიზეზიო, უნდა გესწავლო. აი ბოდიშიო რომ არ ვისწავლეო, შემდეგში აღარ გავიმეორებო და ასე შემდეგ. მხოლოდ ბოდიში არ არის საკმარისი უთხრათ. ბოლომდე უნდა წაიკითხო თავის კომენტარებით გული და გულის გარჩევაო. არა ძალიან გთხოვთ, მაგას მირჩევნია საცხენოსნო ისახნა რა ქვია, გამოვგავო თუ გავასუფთო. ჩერეს კედლები გავიქცევითო, რა თქმა უნდა. კანეშნა ნარჩა აბუჩენი არა, არ გვინდა აბუჩენია. ჩავიდეთ ახლა ქვედა ეზოში. აი ესეც ის ორი ვეზმაკი, სახელები აღარ მახსოვს, სტრანი სახელები ჰქვიათ. სულ ეს სამნი ვართ და ვისი მერი ამ კაერ მორხენის ციხესიმაგრეში. რამე გინდა თქვაო გოგონი? მე დამნაშავე ვარ ძია ვისი მერი. არ და უსწავლია თორმე მაიმუნ ბორს. ანუ ვესემერმა უთხრა რომ ხმალზე არანაკლები საჭირო რა ქვია იმათ ურჩხულებთან ბრძოლის დროს ხმალზე არანაკლები საჭირო არისო ცოდნაო რომ იცოდების როგორ ებრძოლო და ასე შემდეგო და უნდა გესწავლა გული და გულის ერთმანეთისგან გარჩევა და მი როგორიაო და ცირიმ უპასუხა თურმე წაუკითხია. ესე იგი წაკითხია შე მაიმუნ რატო თავიდანვე არ გითხარი რომ წაკითხული ქონდა. Ого. Сегшени упиратесობა პირველივე თავიდანვე არ უნდა გამოიყენო, მხოლოდ მაშინ უნდა გამოიყენო, როცა საჭირო იქნებათ რაღაც ეგეთი. ამიტომ არ გითხარით თავიდანვე. ესე მასალა ვისი მირმა? Sparring, sparring. Начать обученный бой, а пропустить. შმაკუნა. აგვეთესაც ერი. ეხლა რა ხდება? სანამ ეს ამბავი ანუ ეს რეკლამა თუ ზასტავკა გაივლის, ცირიზე ასევე ნადირობს ციკაია ახოთ, ანუ ველური ნადირობა. ესენი არიან ესეთი პრიზრაჩნიევ სადნიკი, ანუ Game of Thrones-ი თუ გაქვთ ნანახი, იქ რო ბელე ხადაკი არიან. ეგეთი სტილის ხალხი არიან, ანუ მხედრები, რომლებიც სადაც მოდიან ირგვლივ ყველაფერი იყინება და ადამიანები კვდებიან და მათაც უნდა ცირის დათრევა იმისთვის, რომ გამოიყენონ თავიანთი მიზნებისთვის. აი ესეც ველური ნადირობის გემი, ანუ ძიკაი ახოტა, ესეთი როჟები არიან. მე დიდი ხანი ამას ველოდი თეთრომგელო. თეთრომგელი ქვია გერალტს. ანუ ეს ყველაფერი იყო სიზმარი.
წიმერია, გზა ვიზიმისკენ. ყველაფერი რიგზეა, გერალდ. ცუდი სიზმარი და მესიზმრა. რაზე? დიდი ხნის მოსაყოლია. მზე ჯერ არ მოსულა, მომიყევიო. უყვეთ მე და მესიზმრა კაერ მორხენი. Ну, моклет. Ну, уқება რა და ეს მე გამოვტოვოთ ესა. Ეხა ჩვენ მივდივართ ვიზიმაში, ვეძებთ იენიფერს, ანუ იენიფერი როგორც გახსოვთ არის ის გოგო, რომელიც თავიდან ჩვენი, ანუ გერალდის შეყვარებული. Geralt სხვა შეყვარებული წყავს, ანუ ვისაც მეორე ნაწილი გაქვთ ნათამაშები გეცოდინებათ, ვისაც არა გზადაგზა მოგიყვებით. თან უყვება რაც იქ მოხდა, ამასაც გამოტოვებ. ეს ხოლოც იზმარიო. უნდა წავიდეთ. ესე იგი, მივდივართ იენიფერის საძებნელად. იენიფერს ვეძებთ იმისთვის, რომ ის დაგვეხმარება ცირის პოვნაში. ანუ ჩვენ მთავარი მიზანი არის ამ თამაში ვიპოვოთ ცირი. ანუ ცირი უკვე გაიზარდა, ის არის დიდი გოგო, ანუ დიდი დრო გავიდა იმის შემდეგ, ანუ რა ჩვენ სიზმარში იყო, რომ კაერ მორხენი შეყავდა ცირი, მერე ის იქიდან წავიდა და მოკლედ ეხლა მასზე ნადირობს ველური ნადირობა და კიდე ბევრი სხვადასხვა ვინმე და გეროლს უნდა იპოვოს ცირი, რათა გადაარჩინოს და მიეხმაროს მას. ვარ ჩავარდეს ეს გოგო ველური ნადირობის ხელში. ამისთვის დაგვეხმარება იენიფერი, რომელიც არის მაგარი. გათენდება უკვე წავიდეთო. იენიფერის წერილი მანახი იქნება, რამე გამოგჩაო. ვერბიცაში უნდა შევხვედროდით, არაფერი არ გამომიტოვებიო. ნისკვას უნდა გავყვეთო. ცოტა გაჩუმდი და მანახე წერილი, აბა იქნებ წავიკითხო რა ხდება. სირენი და კრუჟოვნიკი არ ვიცი რა არის, მაგრამ ამის სუნიაზდის იენიფერის ყველაფერს. ანუ ვეზიმაში უნდა შევხვდეთო იენიფერის წერილი წაიკითხა ვესემირმა და აქ კიდე წერიაო რომ მარტორქა ისევ მე მაქვსო და ეს რას ნიშნავსო და ეს პირადულია უპასუხოთ იმიტომ რომ ამას თამაშის დროს მივხვდებით რა არის ეს მარტორქა ძალიან პირადულია ეს ყველაფერიო აი გასაგებია აქ მას დაუბრუნდით, როგორ ფიქრობ ენიფერს დიდი ხნით ჩამორჩებითო? ალბათ 1-2-3 დღით. იქითკენ მიდის ყვალი და იქ ალბათ უკვე ყვალი გადაიშალაო, მაგრამ მივაგნებთო. გულიები, აი ეს არის გულიები ერთ-ერთი. აჰა, მოდით აქ ვიჭებო. აი ესენი. ფაკ. Утквен. Тупаеди. Ано гулиები ხა ამ ადგილას რო ბევრნი რო არიან არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ ესენი არიან ანუ ლეში ჭამ ლეშს რო ჭამენ ადამიანის ლეშს, აქ კიდე ომი არის. გაიარა სამხედროებმა, ანუ ომი მიმდინარეობს ქალაქში, ანუ მთელ სამეფოში და რა თქმა უნდა გულიები ბევრნი არიან.
გლეში ჭამიები. ხო, მოკლედ რა ხდება ხა ამ თამაში ძალიან ბევრი არის აი ესეთი სცენები, ლაპარაკები. ანუ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან აზრიანი თამაში. Და წინასწარ გეტყვით რომ ამ ლაპარაკებს არ გადავახვი და ყველაფერზე მექნება ლაპარაკი. Ანუ, ვეცდები რომ მაქსიმალურად გადავახვიო რაღა და გადაგითარგმნოთ. აი ეს რაღაცები ნააკრიფოთ და არ დაგეზაროთ, ვინც ითამაშებს ამ თამაში, იმიტომ რომ ალქიმიისთვის საჭიროა სხვადასხვა იმების დასამზადებლად. Ავი, შეხედეთ რა მაგარი გრაფიკა არის. Თვითონ განათება, მზის ამოსვლა, რა მაგარია სხივები. Ძალიან ულამაზესი თამაში არის Switcher-ი. Samsung-ხარო ძლიერი კომპიუტერი ჭირდება და ყველა მე ერთხელაც შევხვდა ერთი ჩერაზე, რომელიც გულებზე იძახდაო, რომ ძალიან საჭირო არსებები არიანო. Რატო? ალბათ, იმიტომ რომ იმებს ჭამდენო ამყრალებულ კტრეებსო და ეპიდემია რო არ გავრცელდესო. Ანუ რა თქმა უნდა, ეხა გულები ეპიდემია რო არ გავრცელდეს, ჭამენ ისინი კტრეებს, თან სიცხე არის, ზაფხულიათ რა როგორც ხედავთ და ამ გავიქცეთ. ირგულივაც აი ესე იგრძნობა ეს ომის ვითარება, ჩამოხჩობილი ხალხი. თან აი აქ ხა თუ ჩამოვართ, აუ სუმეშლება F-ი და E. აქ ეწერება თუ ვინ არიან ეს ხალხი. ანუ ბრძანება A 280 რაღაცა. ანუ დეზერტირები არიან და მკაცრად არის აგრძალული დეზერტირების სხეულების დამარხვა. აქ ხა გზაში. აჰა, აქაც კიდე ხეზე ჩამოხჩობილი ხალხი. გზაში თუ შევხვდა ვინმე აი აქ არიან კიდე ვაცები, ჩავაკითხავ, დავცხებ. იმედი არ მომკლავენ. აი იმედი და მოდით ბიჭებო. Ходит. Это эти. Шейцви шен. Ара-ра-ра, шенит. Fuck. Ау, იქ არა და სუნდუკი იყო და. Ау, на შემენახა თამაში. აქედან აგრძელებ არაუშავს უცებ მივალიქ. ჯერ ძალიან დაბალი ლეველი ვარ, ამიტომ ადვილად მკლავს ყველა. აი, წავედით. Otan guliyebis sisxlisgan eliksirebis gaqeteba cheileba. Aha, akats ragatsa xteba. Esen vina, eseni khalkhia? Odik. Usheni. Ara! Oimesh. Au, au, isars viqam esris gaitsi, bliad. გაიწიცხენო შენი დედაოდე.
ეგრე შენი. ხა კიდენ ის არ სვინმესრო და ის არ საინტერესო. ჩვენ ესენი გავლუტო. ხა ჩავიწეროთ სახრანენიე. აჰა. ალეგ პეური ბალახპულახები არის ეს თავიდან ხა იმიტომ არ მიყვები მისიას რომ მინდა ცოტა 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 რაღაცები ვიშოვო. Da ak ragatsa chteba kide. Ay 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 ay. Sada khar shen. Chazagli. Vsyo. Aha, ay akats 5 gavchtet. Khmali da ful, zanas kargi. Ხან ახოთ ინვენტარში რა ხდება, რამე უკეთეს ხმალი ხო არ გვაქვს. ეს ამაზე ბანძია. ეს ბანძია, აქ რა ხდება. Ну, არაფერი ისეთი. ეს ფული, კარგი, ჯერ არაფერი ისეთი, მაგრამ იქ ქვევით იქნება. ო, რა სანათებს მზე. მოდი აქ ცხენო. ლაპარაკობენ ისევ წეღან რა გულიებზე. Ну ეპიდემიას კიო, მაგრამ ცოცხლებსაც ხო ჭამენო და. ხო, ეგ ალბათ არიწოდაო და. აი ხა ქარიან ეს დამპლები ქვევით და მინდა რამენაირად მოუკლა. აი ქარიან. ქარიან ერი ჩავიწეროთ წინასწარ სახრანენიე. ამათ უნდა დავერიო. ვაიმე, მთელი სიცოცხლე დავიკელი ჩემი. დროზე დროზე შეივსე. Ara ara. Bronis tu ar chavirti. Sezri ar. Midi midi midi. Midi sheni. Egre. Es erti aris. U ramdeni arien akche. Modi ek. Argia. Игре ertis. Игари. Чазагльди шен. Всё, каргия, ихა აქ რაღაცებს დავაგროვებ და უკვე წავუყვები მისიას. Ну, тараფერი არ აქვს. ამადგან რაც რასაც ვიღებ ესენიც გამომადგება მე უკვე აი აქ 2 ცალი 5 არის აი ხმალი რაღაცები ავიღე ფეხსაცმელებიც ავიღე ძალიან კარგი აბა ნახოთ ხა რეები ავიღეთ ანუ აი ეს ხმალი რა თქმა უნდა ბევრად კარგი ვიდრე რაც მე მაცვია და ესეც ბევრად კარგი რაც მე მაცვია დანარჩენი აფერი ეს რა არის ეს საჭმელი არის ისმო ტიენიფერ ეს ენიფერის წერილი არის ეს ალქიმიის რაღაცებია რასაც მე წამლების და იმების შექმნისთვის ვიყენებ თან მოკლედ არაფერი ისეთი всё ეხა წავედით გვეყო აქ მაიმუნობა ნოვაია ფირვანას ტრეისა აა კიდე არიან ან 4 ლეველი ამის. დაიწვი შენი.
Obronit var çavirte. Ana! Kayıketsin şeni. Aysma şemevs o sevit ro broni çavirto. 4 leveliye da miçirs. Vso. İdi mi mizde erti? Mizde amis. Vay me damerxa. Fuh. Sarga damarçina ceçxlmat. Round-ად ხამათ მოთქვა რომ არაფერს არ მაძლევენ ამდენ წვალების გამო აგებაც კაცს შეუჭამიათ ქარია სასვლელი ო კაც კაი ყავილებია აუკრიფოთ Ավես რაც ხუთ ადგილას მოხვდი და აქსევით როგორ ავიდე მე მგონი იმედია ესე ავალ ხო ავიდა ეს რანაირთადი ხარე ცხენი გამოვიძახოთ თაჯი ვისი მერიც აქ გველოდება წავედით ცოტა ხნის შემდეგ ვეზიმაში მივდივართ ვიღაც შველას ითხოვს დამტრეული პავოსკა ანუ ურემი და აი ეს არის გრიფონი ანუ არწივი და ლომის ნაჯვარი რაღაც ეგეთი ერთ-ერთი ურჩხული. ცხენი მაინც წაიყვანა. დაესხა თავს ვიღაც კაცს. და ვისი მერი დაჭრა. Kaprinda, iyi kaprinda, gamozveri. Xmert o lamis mokdi ise ver ogur çemiz xeni. Es o gagmartle budav. Şenit xeni o aygreve mokdav da griponepski de uqvart tsamebao. Neyl neyla şekçam da o. Tkven albat puli unda mokset o, xo? Ar gvinda modi uvari utkhrat. Ar gvinda araperi. Çven ubrelot dagexmaret, xo? Laparakoben ro aba vedmakebs guli ara akto da upulot araperis araketebeno. Beu rames laparakoben egre zma qualaperis ki ar unda daijero. Win mesajep top kitha, iyi o kutkara tamam. Evet kalsın mesajep. Saç olasın maglis ma, zeli şovit mi biyo? Ayak teatr bakşı var ya, erti dükkan yo. İk oyla wins gayblis gamu ulis ham kalakşı oyla ik çerde ba odam ik mi dito ik ne winme mi cisrame o im gogos şesahepo tank ide o ik çemi daris im duknis is aurak ya administrator turalat sao çemi saheli axsen etoda oyla perşi gurde dagit gebat aşin kayıt avedit o anu ham kasma gurde çiyar o tavsuli kayıt tukanşi akwe აი უბრალოდ შეხედეთ რა ლამაზი თამაში არის, ყველაფერი არის თავის სიმაღლეზე წყალი ცა, რა ვიცი. უკვე სამჯერ მაგ თითქმის ეს თამაში დახურული და ყოველ გასვლაზე ესე მანს ვიფრებს ეს თამაში. მოკლედ წავედით ახლა თეთრ ბაღში, ანუ ესე ქვია რომელიღაც დასახლებას, სადაც უნდა მოვიკითხოთ იენიფერის შესახებ, ყვარავის უნახია. Ამ კაცს მოგვითხრა რომ იქ მისი და არის თუ ვიღაცა
Geraldi იძახის რომ გრიფონი ესე ახლოს რატო არის სოფელთანო ძალიან საინტერესო არის ანუ გრიფონებმა არ იციან სოფელთან ახლოს დასახლება შეიძლება ომის გამო ამდენი მკვდარი და ამდენი სხეული რო არისო და ურჩხულებიც გიждებიანო და არ ვიცით ნახოთ სოფელში იქნებ გავიკოთ საერთოდ რა ხდება ანუ გრიფონებს არ შვევიათ ესე ახლოს სოფელთან დასახლება ანუ უფრო სოფლები და დასახლებული ადგილებისგან შორს ბუდობენ და ეკესმიან ხალხს, მაგრამ ეს როგორც ნახეთ აქვე სოფელში. ანუ შეხედეთ სოფელში როგორი ცოცხალი ატმოსფერო არის. ძროხები აქ ბავშვები თამაშობენ. ქალები რეცხავენ აქ რაღაცებს და ყვებიან რაღაცა ისტორიებს. ბატები, თან ყველაფერი ცოცხალიანი, ანუ ახლოს რომ მიხვალ გარბიან და არ არის ას ტიპიური დახატული ცხოველები, ძალიან მაგარი არის სამხრივ. აი ჩამოვიდეთ ხა ცხენიდან და შევიდეთ ამ ბარში. Ამოხსენ ეს გერბიო. ეს წიმერის გერბიაო და უნდა ეკიდოსო. უკვე წიმერი აღარ არის ბაბუ, უკვე ნილფგარდი არისო. ანუ ომი ხომ მიდის და ეს არის ტიმერიის სამეფო და ნილფგარდმა დაიპყრო. და ამაზეა ლაპარაკი, რომ ტიმერიელმა ნილფგარდელმა ჯარისკაცებმა ჩამოიარონო, პრობლემები შეგვექმნება და ეს გერბი ჩამოხსენით. ეს ქალის ადგება და ჩამოხსნის. ომი მიდის წიმერია და ანუ ნილფგარდის დიდი სამეფო იპყრობს ირგვლივ ყველაფერს. ვა ვეძმაკები. არავის არ ვევასებით, ანუ ვეძმაკები რა ყველა მუტანტებს გვეძახის. მე არ ვსვა მუტანტებთან ერთად ვა ეს კაცის ეგრო დაგვინახა მოგვაძახა. ანუ არავის არ მოუწონვართ ვეძმაკები, არა სინამდვილეში ძალიან მაგარი საჭირო ხალხია. ოდეშ გიხდით ამ ლოთების გამო ეს ქალი გვეუბნება. ხალხი ნერვებზეაო რა, თან ჯარი თან გრიფონიო. გავიცანით უკვე ეგ თქვენი გრიფონიო. შენი ძმა ბრამი გავიცანითო. ცოცხალია გადავარჩინეთო და მოკითხვა შემოგითვალაო. რაც გინდა საჭმელი საჭმელიო. ჩემზე არისო, დიდი მადლობაო. ეხლა მოკლედ ამას მოვკითხოთ, რომ ვეძებთ იენიფერს. ის ამას საჭმელი იქნება, რამე ერთი ვიყიდო, იქნებ ცოტა გამომადგება, მაგრამ ფული არ ვიცი რამდენი მაქვს. აა ეს კარტები არის. ფული ჯერ ცოტა მაქვს. აი ამ პურს ვიყიდი. რამდენი მაქვს ვაფშე ფული? უი, მე 250 აფრის ყიდვას აზრია რა აქ. აა ესენი პრინციპში იაფერს. კარტოფილი არ მინდა, შემწვარი ბარკალი რა არის 42. აჰა. ჩვენ ვეძებთ ერთ ქალსო. უთხრათ. შავითმებიო. მარტო შავთეთრში იცმევსო, ანუ შავთეთრიაც ვიო მარტო და მოდიო და ვერ სირენი და კრიჟონი კი არ ვიცი რას ნიშნავს. არ მინახია ეგეთი რომ ენახა ნამდვილად დავიმახსოვრებდიო. იქნებ ვინმე სხვა მგითხრათო, აი გაიკითხეთო, ყველა მხრიდან ხალხი დადის ამ ჩვენ ბუფეტია თუ რა ქვია დუქანში. რა გრიფონზე ვკითხოთ, აბა ვინმე იძლევა ფულს ამ გრიფონი რომ ეს გრიფონი რომ მოუკლათო. ეხლა უკვე აღარო, ადრეო რო ესეთ რამე მომხდარიყო, ეგრევეო სოფლის მამასახლისიო მოგცემდა ფულს, დააწესებდაო იმას, რა ქვია, ნაგრადა რა, მაგრამ ეხლა უკვე ომი მიდისო მთელი ამბავი არისო და ყველას ფეხებზე კიდია. ეს ეკვეთასაც არავინ არ აძლევს. ხო, ცუდიაო, ჩვენ კი დაგეხმარებოდით, მაგრამ უფულოთ არაო. კაი, წავდით ეხლა. დიდი მადლობა ყველაფრისთვის. მოკლედ ამ ქალმა არაფერი არ იცის იენიფერის შესახებ და მოდი უნდა გავიკითხოთ აი აქ.
დაგეხმარო გადახვევაშიო და არა უცხოთ ეგრე კი არ დაუბერდიო. Ну, მოკლედ ეხლა უნდა გავიკითოთ აი აქ როგორც ხედავთ ბევრი ხალხი ზის და ენიფერის შესახებ. Ანუ თუ ვინმე მიცის და ვინმე ნახა, ეს მინმა მითხრა, აღონ ცოტა ისეო რა, ძალიან არ შეუჭამო ტვინიო, ისედაც არავის არ ვევასებითო და ბევრი პრობლემები არ გვინდა. Მოკლედ აი ამ ნოტაზე დავამთავრებ მე ჩემ პირველ ვიდეოს, შევინახოთ. Აი ესე შევინახოთ და ესე იგი ამას რა ქვია? Почему я сохраню? Сирени და კრუჟომი. Მოკლედ შევინახოთ. Მომწერთ კომენტარები თუ მოგეწონათ და გინდათ რომ ეს თამაში. Მე ყველა ვარიანტში ბოლომდე გადავიღებ ამ თამაშს, მაგრამ რა თქმა უნდა, უფრო ამის წურდება და უფრო დიდი ხალესით და მარმალი გამოვშვებ ვიდეოებს, თუ მაყურებელი და კომენტარები ბევრი იქნება. შევეცდები საინტერესოდ გადაგითარგმნოთ, ანუ ეს არ არის ისეთი თამაში, რომ წავიდა მოკალი და დაიმალე რაღაც ასე, ანუ აქ უნდა ითამაშო, გახვიდე აზრიანად და შევეცდები მთელი ანუ თამაშის სცენარი, ისე მოგიყვეთ, რომ თქვენს კმაყოფილები დარჩეთ. Კარგით, მოკლედ გემშვიდობებით აქ და შემდეგ ვიდეოში გავაგრძელოთ.